გონიერი ცოლის არაკი. იყო და არა იყო რა, იყო მეტად ღარიბი ცოლ-ქმარი. კაცი ბრიყვი და ზარმაცი იყო. ცოლი მეტად გონიერი და კეთილი ჰყავდა. წელში წყდებოდა მუშაობით, მაგრამ მარტოკა ვერასახდებოდა. ერთი ძროხის მეტი ქვეყანაზე არაფერი გააჩნდათ. აუტყდა ერთხელ ქმარი ცოლს. ქუდი არა მაქვს, ძროხა უნდა გავყიდო და ქუდი ვიყიდო. იმდენი ქნა, იმდენი ეჯიჯღინა, იმდენი ემუდარა, რომ ქალმა ოჯახში შიმშვიდე არჩია და ნება დართო. ძროხა გაიყიდა. წაიყვანა კაცმა ეს ძროხა. გზაზე ცხენოსანი კაცი შემოხვდა. ცხენს პატარა კვიცი მოსდევდა. გამოელაპარაკნენ ერთმანეთსა. ცხენოსანმა რომ გაიგო ამ კაცს ძროხა მიჰყავს გასაყიდადო, უთხრა: მოდი გავცვალოთ ამ ძროხაში ერთ კარგ ცხენს მოგცემო. კაცმა იუარა: არა, ძროხა უნდა გავყიდო, ქუდი მინდაო. ბევრი იარა თუ ცოტა იარა, შემოხვდა მეორე კაცი: მოყავს ბაზამი ღორი 12 გოჭითა, იმანაც შესთავაზა: გავცვალოთ ძროხაში ღორსა და 12 გოჭს მოგართმევო. იმასაც უარი უთხრა. გაუდგა ისევ გზას. შეხვდა ერთი კაცი: მამალი მიჰყავდა ბაზარში გასაყიდად. შეატყო ამ კაცს მისი ბრიყვობა და უთხრა: ჩემი მამალი სულ ოქროს სკინტლსა ყრის და ვინც იყიდის, ააშენებს იმის ოჯახსო. ამ ბრიყმა სიხარულით გაუცვალა ძროხა მამალში. დაემშვიდობნენ: ღმერთმა შეგარგოს დღეში 20 მანეთის სკინტლიო. მიდის კაცი. მამალმა სულ დაუსვარა ხელები, მაგრამ ოქრო არსად ჩანდა. რადგან და ხუთ შაურად გაყიდა მამალი. მივიდა მეხუთესთან, ძველი ქუდი დაუტოვა, ხუთი შაური დაუმატა და ახალი ქუდი დაიხურა. გზაზე მოსწყურდა. ჩავიდა ხევში, დაეწაფა მდინარესა და ის ახალი ქუდი წყალმა წაიღო. გამბრუნდა, მიუვარდა მეხუთეს: შენგან ნაყიდი ქუდი წყალს გაჰყვა და ჩემი ძველი ქუდი მომეციო. მეხუთემ გამოკითხა ამბავი და ჰკითხა: ცოლშვილი არა ყავსო? როგორ არა, ცოლი მყავსო, უთხრა ბრიყვმა. აბა ნუწახვალ შინ, თორემ ცოლი ჯოხითა ქცემს. ისევ ჩემთან დარჩი, გამუშავებ 2 წლის ფულით ძროხა სიყიდი და ცოლთან ისე დაბრუნდიო. არა, მე ჭკვიანი ცოლი მყავს, როდი მცემსო, ეუბნება კაცი. დამიყვავებსო. მეხუთემ არ დაუჯერა: შეუძლებელია ასეთი დანაშაული ცოლმა მშვიდოდ გადაიტანოს და გაპატიოს. მოდი ნაძლევი დავდოთ. თუ შენმა ცოლმა ქცემა, 2 წელიწადს უფასოდ მემსახურე. თუ არა და მე გაძლევ 1000 მანეთსო. წამოყვა მეხუთე. მივიდა ეს კაცი ცოლთან თავისი ძველი ქუდით. ცოლმა ძროხა მოიკითხა. კაცმა თავისი თავგადასავალი უამბო: ძროხაში კვიციანი ცხენი მაძლიეს, არ მივეციო. კარგი გიქნია გენაცვალე, რა გინდოდა, რამე ხიფაც შეგამთხევდაო. მერე ღორი და 12 გოჭი მაძლიეს და არ გავცვალეო. კარგი გიქნია შენი ჭირიმე, ღორის ჭმევის თავი სადა ქონდა, აგვიკლებ და ჭყივილითაო. მამალში გავცვალეო. შენი გული ხომ დაიმშვიდე და სურვილი აისრულე. ახალი ქუდი იყიდეო. ქუდი წყალმა წამართვაო. მაგ კარს უკან ერთი ჯოხი აყუდია, აიღე და ერთი მაგრად გადმომცხე ზურგზე. ჩემი ბრალია. შენთვის გზაზე მათარა რომ გამეტანებინა წყლის დასალევად, შენ ქუც არ დაკარგავდი, სულ ჩემი ბრალიაო, უთხრა ცოლმა. არა უჭირს რა, გულში დარც ნუ ჩაიყოლებ, რა კი შინ მშვიდობით მოხვედიო. მეხუთემ უთხრა:
კაცით შენა ყოფილხარ და ქუდით შენა ქურებია. ასეთი ცოლის პატრონსაო. შეგარკოს ჩემი 1000 მანეთიო.